ქალაქ თბილისის მერის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის პროგრამა უცხოელი პროფესორების ვიზიტის ფარგლებში გრენობლის მენეჯმენტის აკადემიის დელეგაცია თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტს ესტუმრა, რომლებმაც ლექცია ჩაუტარეს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფაკულტეტის საგანმანათლებლო პროგრამის საზოგადოებრივი ჯანდაცვა და მენეჯმენტის ფაკულტეტის სტუდენტებს. ლექციას ესწრებოდნენ ქალაქ თბილისის მერის წარმომადგენელი, სამედიცინო უნივერსიტეტის ადმინისტრაცია და აკადემიური პერსონალი. ჯანდაცვის მენეჯმენტის სტუდენტებს ფრანგულ ენაზე წაუკითხოს ლექციები საზოგადოებრივი ჯანდაცვის აქტუალურ საკითხებზე, რაც ორ მიზანს ისახავს. ერთი, რომ სტუდენტებს გააცნოს, თუ ევროპაში, განსაკუთრებით საფრანგეთში, საზოგადოებრივი ჯანდაცვის რა სისტემა მოქმედებს, რა განსხვავებები არის ჩვენს ქვეყანასთან შედარებით. ჩვენ უნივერსიტეტში დღეს ტარდება ფრანგი ლექტორების ლექცია, რომელიც შეეხება ჯანდაცვის მენეჯმენტს, ჯანდაცვის და ასევე ჯანდაცვის სხვადასხვა პრობლემების მართვას. ჩემი აზრით ეს ძალიან სასარგებლო იქნება ჩვენი სტუდენტებისთვის, როგორც ფრანგული ფაკულტეტის სტუდენტებისთვის, და ძალიან მოხარული ვარ, რომ მოგვეცა შანსი დავესწროთ ასეთ ნაბლექციებს.